მოგესალმებით კინგსელებო. ჩვენ კვლავაც ხვდებით ერთმანეთს. ამჯერად უკვე 2014 წლის შემოდგომის სეზონზე. წარმოგიდგენთ კინგსის ინგლისური ენის ოლიმპიადის ტესტების ნიმუშებს. მოდით განვიხილოთ მერვე კლასის ტესტი. ტესტის ჟანრი ყუა 100. ტესტი შედგება 5 სავარჯიშოსა და 1 ბონუს საკითხისგან. პირველ სავარჯიშოში მოწმდება ლექსიკის ცოდნა. მონაწილემ უნდა შეავსოს წინადადებაში გამოტოვებული ადგილები. Choose the correct word E, B or C that will best fit in the blank. მაგალითად, მოცემულია His English is not very, but his French is excellent. A. Good. B. Short. C. Well off. ეს სავარჯიშო არის 15 ქულიანი და შედგება 5 საკითხისგან. მეორე სავარჯიშოში მოსწავლემ უნდა აირჩიოს სწორად დაწერილი წინადადება. Which sentence is correct? A, B or C? A. They live in a large house. B. They live in a large houses. C. They live in a large homes. სავარჯიშო 15 ქულიანია და მასში 5 საკითხია. მესამე სავარჯიშოში მოცემულია წინადადებები ხაზგასმული ფრაზებით. მონაწილემ უნდა აირჩიოს ხაზგასმული ფრაზის სინონიმური მნიშვნელობა. Choose the appropriate word to substitute for the underlined idiomatic expression in each sentence below. მაგალითად, მოცემულია Tell the children to shut up now or they will get punished. A. To stop talking. B. To breathe in. C. To blow out. სავარჯიშო 20 ქულიანია და 10 საკითხისგან შედგება. მეოთხე სავარჯიშოში მოცემულ განმარტებას მონაწილემ სწორი სიტყვა უნდა შეუსაბამოს. Match the words A, B or C with their definition. მაგალითად, მოცემულია not interesting. A. Boring. B. Bored. C. Both. სავარჯიშო 30 ქულიანია და მასში 15 საკითხია. მეხუთე სავარჯიშოში მონაწილემ წინადადებებში გამოტოვებული ადგილების შესავსებად უნდა აირჩიოს ზმნის მართებული ფორმა. Choose the correct word E, B or C that will best fit in the blank. მაგალითად, მოცემულია Nobody means anything. A. Tells. B. Tell. C. Are telling. ეს სავარჯიშო 20 ქულიანია და შედგება 10 საკითხისგან. ტესტთან ახლავს ბონუს სავარჯიშო, რომელიც მონაწილეებს საშუალებას აძლევს მოიპოვონ ბონუს ქულები. სავარჯიშო შედგება 5 საკითხისგან და არტიკლების სწორად გამოყენებას ეხება. თითოეული საკითხი 3 ქულიანია. ამ რიგად მონაწილეებს ბონუს სავარჯიშოს მეშვეობით შეუძლიათ მიიღონ მაქსიმალური ქულა. კინგსი გისურვებთ წარმატებას!